ბაგრატის ტაძრის საკითხის განხილვა იუნესკომ 2013 წლისთვის გადადო. შესაბამისი ინიციატივით კომიტეტის სესიაზე გერმანიის დელეგაცია გამოვიდა. ბაგრატზე კომენტარი გააკეთა პრეზიდენტმა მიხეილ, სააკაშვილმაც განახლებული ბაგრატის ტაძრის საზეიმოდ გახსნას საქართველოს ხელისუფლება მიმდინარე წლის სექტემბერში აპირებს. იუნესკომ ბაგრატის საკითხის განხილვა 1 წლით გადადო. ამ ინიციატივით კომიტეტის სესიაზე გერმანიის დელეგაცია გამოვიდა. ჩვენ შევისწავლეთ ექსპერტთა რეკომენდაციები. საკითხი უაღრესად სერიოზულია. ჩანს, რომ ძალიან დიდი შეცდომებია დაშვებული. ისეთი დიდი შეცდომებიც კი, რომელთა გამოსწორება შეუძლებელი იქნება. ამიტომ ისინი დეტალურად უნდა შევისწავლოთ. აქედან გამომდინარე, გერმანია მოგიწოდებთ საკითხის შესწავლა 2013 წლამდე განვაგრძოთ. ჩვენ ვაკეთებთ ამას იმ იმედით, რომ საქართველოს ეკლესია გაითვალისწინებს იუნესკოს შენიშვნებს და ითანამშრომლებს მრჩევლებთან, განაცხადა გერმანიის დელეგატმა. სესიაში მონაწილე ყველა ქვეყნის წარმომადგენელმა გადაწყვეტილება ერთხმად მიიღო. რამდენიმე საათის შემდეგ იუნესკოს გადაწყვეტილებას თურქეთში მყოფი პრეზიდენტი გამოეხმაურა. დღეს იუნესკოში სხდომა იყო, რომელზეც ბაგრატის სიიდან ამოღება მოიხსნა. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ბაგრატი აღდგეს. ჩვენ ვიქირავთ მსოფლიოში ყველაზე ცნობილი რესტავრატორი იტალიიდან. ახლა პატარა დეტალი გადაგვრჩა და დავამთავრებთ რეკონსტრუქციას. პრეზიდენტისთვის პატარა დეტალი ტაძრის დასავლეთ მკლავის პროექტის ახალი ვარიანტია, რომელიც იტალიელმა არქიტექტორმა უნდა წარმოადგინოს. რამდენად სწორად გაახმაურა პრეზიდენტმა იუნესკოს დღევანდელი გადაწყვეტილება თურქეთში. ამის შესახებ კომენტარს კულტუროლოგი ცირა ელისაშვილი აკეთებს. ეს არის ძალიან სუბიექტური შეფასება, თუმცა ქვეყნის პირველი პირი ასევე არაერთხელ აცხადებდა იმას, რომ ყველა ეტაპზე ჩვენ საქართველო საკუთარ პოზიციას ვათანხმებით იუნესკოსთან. სამწუხაროდ ეს კიდევ ერთხელ დამტკიცდა, რომ ეს ასე თურმე არ ყოფილა. ხელისუფლება ბაგრატის გახსნას სექტემბერში გეგმავს. იტალიელმა არქიტექტორმა ქართულ მხარეს პროექტის ახალი ვარიანტი უახლოეს მომავალში უნდა გააცნოს.